დავუძით პირდაპირ ეთერში თქვენი მედიცილას უყურებთ და ჩვენი სტუმრები უკვე გამოსულა, მაგრამ მე მაინც უნდა გითხრათ. 23 სექტემბერს 17 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც თქვენს ეკრანებზე პირველად გამოჩნდა შუა კალათში. ალბათ იშვიათია სატელევიზიო პროდუქტი, რომელიც ამდენი წლის განმავლობაში არ გარგას რეიტინგს, აქტუალობას და სიყვარულს, რომელიც ყველა თაობისთვის ერთნაირად საინტერესო სასაცილო და გულისამაჩუყებელიც კია. დიახ, პერსონაჟები, რომლებიც მთელმა საქართველომ შეიყვარა, ფრაზები, რომელთაც მთელი საქართველო საუბრობდა მაშინ 17 წლის წინ და საუბრობს დღესაც 2024-ში. კი ბატონო. მოკლედ, დიდი დღეა, დიდი. მე ვერაფერს ვიტყვი. შუა ქალაქს ვულოცავთ, რა თქმა უნდა, სრულსლოვანებას. ჩვენთან კი სტუმრად არიან ქართული ედიშერაშვილი, თამუნა ნიკოლაძე, გოჩა კორხელაური. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მოხვედრით ჩვენთან. ჩვენ რეალურად 17 წელი ვთქვით და თქვენი ასაკი გავამხილეთ, მგონია, ხო? ეს არ არის პრობლემა. 17 წელს. დღეს გავხდით 17, როგორ ჩაიარა ამ 17-მა წელმა? გადასარევად. მართლა? სულ მხიარულებაში და სულ ერთმანეთით და კარგად. კი ბატონო, ძალიან განსაკუთრებული იუბილეი იყო, იმიტომ რომ საჩუქარს ყოველთვის ვიღებ ხოლმე, მაგრამ ისეთი საჩუქარი, როგორც ახლა გქონდა ამ შემდეგ ეს იუბილეზე, ეს არის ჩვენი ირაკლის, ხო? შვილიშვილი, მესამე შვილიშვილი. რეალურად შვილიშვილი შეგეძინა ხოლმე. სასცენო ირა, ხო, ბაბუა, სასცენო ბაბუა. სასცენო სახელი დაავალა. კი, ხო და ასეთი საჩუქარი მინდა. ბაბუა, გილოცავთ. ხო და პარემ აი ამ თემა, ეს თემა რომ გავაგრძელოთ. აი თქვენ ცხოვრებაში 17 წლის განმავლობაში რა შეიცვალა? ერთად ყოფნა და გარემო. შეიცვალა ბუნებრივია ბევრი რამე, იმიტომ რომ სერიალმა ყველას ჩვენ ერთად გუნდურად მოგვიტანა წარმატება, მაყურებლის სიყვარული, ბევრი პასუხის მგებლობა, რაღაცებზე უფრო მეტად დაფიქრება, უფრო აწონ, ხა მანამდეც ძალიან დაფიქრებულები ვიყავით ზოგადად, მაგრამ იცი რა, როცა მაყურებელს უყვარხარ, ხმა მაღლა ვიტყვი ამას, პასუხის მგებლობაც უფრო რაღაცნაირად მეტი გაქვს, ხო? რომ აი ოდნავ სტომილებას, ოდნავ შეშლას, ფეხის წამოკრას არ პატიობენ. აი ოდნავ შეშლა და ოდნავ სტომილება, რაში შეიძლება იყოს ასე? აი რაში შეიძლება? შეიძლება იყოს დაუშვათ ითამაშო თეატრში თუნდაც, ან სადმე სხვაგან სერიალში, ან ფილმში და ისეთი ხარისხი ვერ გააკეთო. ან ყოველთვის გადარებენ იმ პირვანდელ პირვანდელ და ძალიან რთულია იმ რეიტინგს ჩვენც ვერ ვეწევით ხანდახან იმ შუა ქალაქის რეიტინგს და ვინც იქ ვთამაშობდით ჩვენც გაგვიჭირდა იმის მერე გარკვეულ რაღაცა პროექტებში იმ რეიტინგს დავეწევთ, იმიტომ რომ ხო რა ჩვენ თავს ვაჯობეთ რაღაც 17 ჯერ მოვრთეთ ნაძვისხე ჩხეიძემა და ხლონტებმა ისე შემდეგ. აი ეს მომენტი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანია, დაძლიო საკუთარი როლი, ანუ ეს ისეთივია სპორტში, მაგალითად საკუთარი რეიტ რაღაცა შესაძლებლობები, რომ კიდე აი ლაშატალახაძე რასაც აკეთებდა საკუთარ თავს რო უგებდა, გამოსვლას ამ როლიდან რთული აღმოჩნდა? ვერ მოგატყუებთ, არა, იმიტომ რომ ჩვენ სერიალის იქით მსახიობებს ძალიან დიდი მადლობა იღბალს, რეჟისორებს პირადად, მე შემიძლია თამამად თქვა, რომ თეატრმა მომცა იმდენად დიდი საშუალება, რომ შემდეგ ქეთევანის პარალელურად მემუშავა სხვადასხვა როლებზე, დაძლევა ვერ ვიტყვი, რომ გამიჭირდა, მაგრამ ქეთევანი მაინც ჩემთვის არის საქართველოსთვის უსაყვარლესი პერსონაჟი, ადამიანი და როგორ გახდი ქეთევანი ეგმოდები? აი, უნდა მოყვეთ აუცილებლად. როგორ ეგ არის ყველაზე საინტერესო მაყურებელს? ქეთევანი როგორ მოხდი ამ სერიალში? ზოგადად ირაკლი ქეთევანი, თამარი თუ ლაშა თუ ვახო თუ ყველა ერთმანეთი გამოვძერწეთ. მე ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ მარტო მე გავხდი ქეთევანი ან თამარი, ასე ახლა გამოვძერწილი ვარ, ეხლა მე დაშენთა თუ რა? ერთმანეთი შევქმენით, იმიტომ რომ ეს არ არის ერთი ადამიანის წარმატება, ეს არის გუნდური პროცესი, რომელიც იყო ბატონ გოჩასთან ერთად. და გოჩა კასტინგზე მოყევით ახლა, ჩვენ კი ვარ წარმოდგენილი და უამრავმა ადამიანმა მინდა რომ არ გამომრჩეს და ჩამოთვლასაც არ დაიწყო, იმიტომ რომ მეშინია ვინმე გამომრჩა. უბრალოდ ვერ ჩავეტანით დროში, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იყო თავიდან, ყველას მინდა მიულოს ეს დღე და მსახიობს რაც შეეხება, იმდენმა მსახიობმა ითამაშა და მიიღო მონაწილეობა რა წარმატებული ყოფილიყო სერიალი. მოქმედი მსახიობებიდან ამ პერიოდში ვინც იყო, მგონი არ ვინმე თუ დარჩა ბოლოს კასტინგზე.
ეგზე. კი, ადამიანებიც შემოდიოდნენ. აა, ხუები შემოდიოდნენ. ხა ყოველას მინდა მიულოცო ეს დღე და მაგრამ ოთარი როგორ იპოვეთ სერიალისთვის, ეგ მაინტერესებს. ოთარი. ოთარი მოდი, ოთარი მომხოს რა. ოთარი. სუბოლოს, გემრიელი ლუკმა. სუბოლოს მე საერთოდ არ ვიცოდი, ხა ხაჩერს კარგახანს ბოდიში ჩავეწერე. კარგახანს ეძებდნენ. სცენარისტები ერთად ირაკლი ჩხეიძის ვინ იქნებოდა და რა მახასიათებლებით ეძებდნენ? კაცმა არ იცის, არ იმ მახასიათებლებით, იმ მახასიათებლებით რაც რეალურად ჩანდა. არ მოკები როგორ გიპოვეს? არაფერ არ ვიცოდი საერთოდ რო კეთდებოდა ეს რა ქვია სერიალი და სულ ამ შემთხვევით ახალი დაბრუნებული ვიყავი როცა მამამ სასწავლებლად წაგიღო ფილმში არ იყოს იმ ფილმის არ იყოს ახალი დაბრუნებული ვიყავი და დავიწყე მუშაობა კათედრაზე მუშაობ ჩაულებულად რესპუბლიკურ საავადმყოფოში მაშინ ჯერ კიდევ და სულ ამ შემთხვევით გადავეყარე ბატონ გოჩას მე და გოჩას გვაქვს საერთო ბნელი წარსული რა საკითხია ერთად საზრიანთა კლუბი ერთად თამაშობდით ხერულ და საძიანო კლუბში მე ვთამაშობდი ბატონი გოჩა იქაც რეჟისორი ეს მე მე რეჟისორად დაიბადა თავისთავად ხო და სულეთ შემთხვევით გადავეყარეთ ამას თავბრუსხვევები ქონდა და მითხრა რომ აი ოთარიო თავბრუსხვევები მაქვს ოთარო და რაღაც რას მიჩო მოდი ჩემთან მე ვთხარი რესპუბლიკურში და გახვევ პროფესორებს ნევროლოგებს ვთხარი მოგხედავ გოჩა რატო შენი თავბრუსხვევა ახალგაზრდა კაცსა და აი ამ თავბრუსხვევას და დოპლეროგრაფიას და ტომოგრაფიას შორის წამოწთა რომ სერიალს ვიწყებთო ჩვენო დათო გოგიჩაიშვილიო, ირაკლი კაგაბაძეო, ბიჭებიო და მე ვარო რეჟისორიო და ხო აი ფრენცის ვარიანტიო სიტკომიო, ამერიკაში ვიყავით წასულიო, იქ ყველა ჩვენი საქმე ვისწავლეთო და მოკლედ აი ვაპირებთ ამასო და ისე მე ხო ეს ხელი ხელი ჩაჭიდებული მომყავს და დოპლერიდან გამომყავს და ტომოგრაფიაზე შემყავს და სანამ ტომოგრაფიაზე დავატვენ უიმე რამე ეპიზოდური როლი თუ გექნებათ მე ვთქარი ექიმის ეპიზოდური დამიძახეთ ხო იცი მე ვთქარი ძველი კაისავარ მაგრამ მანსან კანელი ეგრეთ წოდებული და რაღაცა მე გავერთობი რაღაცა და кайო кайო თარიკო ამან მითხრა кайო და არაფერი და მე მირაკალი რომ პოდკასტინგზეო აჰა კასტინგზე რა ქენი მივედი კასტინგზე კეთალორკი ფაინძესთან ერთად ქონდა რაღაცა სცენა ესა მინიატურა ხო მე გავიგე რომ ამას თუ ეწოდი ქვია აა უკვე ეწოდების კასკადსაკეთ კი მაგრამ ხო გავიარე ერთი მეორე და მე მახსოვს მაშინ რადიოში ვიყავი ჯაზზე მიმყავდა გადაცემა ადრე აი ბნელი რო იყო ხალხი მაშინ ხო და მიმყავდა მომდის დათო გოგიჩაიშვილის მოკლე ტექსტური შეტყობინება რომ ჩვენო გადაწყვიტეთო რომ შემდა იყო ერთ-ერთი მთავარი გმირიო და ხვალ უკვე გელოდებითო პილოტის გადაღებაზე. თუ ის ბონუს პირველი ხელფასი მოვიდა. იმავე ის ბონუსი ბონუსი. ხო, აი მოკლედ აი ესეთი ეს არის ჩემი ისტორია. ანუ სხვა ისტორიაც არსებობს კი. არა, სხვების ისტორია და. თქვენი ისტორია. ანუ მადლობაო. ხო, ამბობა რომ მადლობა ამას, მადლობა იმას. მადლობა გოჩას ვერტებრო ბაზილარულ უკმარისობას რომ თავყვეხო. განსენება არიცი გავიხსენოთ რომ სულ მახსოვს ცოტა არ ვიცი ხუმრობენ კიდე ჩემი მეგობრები როგორ ყველაფერი გახსოვს წუთები წამები 14 ივნისი 12 საათი 2007 წელი მეოთხე პავილიონში მქონდა პირველი ტური ასე ვთქვათ პირველი ტური გავიარე ხო ჩვენ სერიოზული პირველი მე დაგვირეკეს თქვენ გადახოდით მეორე ტურში თქვენ გაქვთ ხიკი შემდეგ უკვე სამი შეხვედრის შემდეგ დაგვირეკეს რომ თქვენ უკვე გიბარე ბატონი დავით გოგიჩაიშვილი და გაწურეს, გაწურეს. ხო, მაგრამ მე დოპლერი და შედეგ მას არ დავა. კაიგე. ესენი გავწურეთო და ოთარი დოპლერით გავწურო. ნუ ერთი ექიმი ყველა გუნდში უნდა არსებობდეს. ოღონდ მე და თათული ერთმანეთს ესე არ შევხვდებით. ანუ არ წურეთ თავი და თეატრალური თეატრალში გავიცანეთ ჩვენ ერთმანეთი ერთმანეთს. თუმცა არ მეგობრობდით ალბათ, ისე როგორც ეს. იცით რა, ბევრი საერთო მეგობარი ყოდა და საერთო შეხვედრა ეს ადგილები და რაღაცა დაბადების დღეებზე გქონია და კარგი განწყობებით ვიყავით, მაგრამ არა ასეთი ძალიან ახლო მეგობრები, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ მოვასწარით, იმიტომ რომ ხო? ქართული სხვა ჯგუფში იყო მე სხვა, ну ერთმანეთი საკურსო და სადიპლომო ნამუშევრებს ვესწრებოდი და ესე გავიცი. კასტინგზე რომ ვიყავი, არც ვიცოდით ამ ადგილს, არ შეხედეთ, ცალ-ცალკე სხვადასხვა დროს. როგორ გვაიანერთ, მაგრამ ვიდეო, როგორ მე რო ამიყვანეს შეშალათ ანუ თათული თამუნა ორივე ეწერა დაბადება 17 ივნისი. ანუ დაბადების დღე არა და 14-ში თათულია 17-ში მე ვარ და ოღონდ ერთად ის
ისე მოგვიაზრე სვითაცე. დაბადების დღეს ერთ დღეს დაწე. უბრალოდ მე ჩემს პირადობაში შეცდომა იყო, რომ ეხლა უკვე ვადაგასული საქმეა შეიძლება თქვა, რომ 14-ის მაგრა 17 მეწერა და მართლა მე მართლა 17-ში ვარ დაბადებული. ეს გენიალური დობა, გლონტებისა, სერიოში, რასაც ვხედავთ ჩვენ. თავიდანვე ასე კარგად წავიდა ეს ყველაფერი თუ დაჭირდათ რა შეგვიძლია. ნუ რა თქმა უნდა, დროთა განმავლობაში უფრო მეტად შევიტანეთ სხვადასხვა ამბები და იმპროვიზაცია ბევრი იყო თავისთავად. იმპროვიზაცია ბატონ გოჩასთან პიდაპირ ფრაზდებოდა. აკეთებდი ბატონ გოჩა ძალიან გასწრია ვიცი. წინა დღეს ვათანხმებდით ბატონ გოჩასთან, მაგრამ აქვე უნდა ვთქვა. არა, თავიდან იყო. 17 წლის მერე ერთამეს ვიტყვი. სულ ვამბობ ესე ჩვენ სამზარეულოში და ბატონ გოჩას ვეძახი სიტკომის ღმერთი ხარკიოდა. არის იმპროვიზაცია საჭეხება, რა თქმა უნდა, მე და თამ რაღაცებს სულ ვამეტევდით და სასტიკი წინააღმდეგი იყო ხოლმე. წინასწარ შეუთანხმებლად თუ რაღაცა ისეთი არაფრით, იმიტომ რომ ყველაფერი წერტილიდან წერტილამდე მას უნდა ცოდნა და რას ვაკეთებ და სულ რა ფაქტი მაცოს, იცი კოხი, რომ რეპეტიციაზე გითანხმებ, რომ კოხი, აი აქ გავაკეთებ ამას, ჭკ და ვერაფრით ვერ გავაგებინე, ვერ ავხსენი. ეს ჭკ რა არის თათული, თან არ უნდა ეხა ცუდად მომეკცეს და მაწყენინოს. აი მე კოხი, დამიჯერე, გავაკეთებ ამ ჭკს და ნუ მე გაიწროლა. აი ხა არ ვიცი. მაგრამ მე რა გვენდობა და მე ჯაკეტებს ყველაფერს გადასცა. მაგრამ ერთი რამე აი მაყურებელს ფრაზები რომელიც მუდმივად ახსოვს, აი მაგალითად ბოლოს უყურე რამდენიმე ფრაგმენტს, ეს არის როდესაც თქვენთან მოაქვთ თაიგული და ბარათს კითხულობ და ბარათის კითხვას თქვენ რო იწყებ და ის კაპლისკენ რო მიდის, რო კაპლი ჩაასხას ხოლმე ის. უკვე ვიცი რა დაემართება ჩემს. ეს გასაგები აი წვეთებს გულის ყოფეთ ხო კაპლის ბატონო კი. მაგრამ აი ეს ფრაზა როა როდის ხალხო როდის აი ეგე წერა თუ არ ეწერა. არა ნახე ნახე ეს არ ეწერა გოჩა არ ეწერა. ხო იცი არ მომიწვევი ერთი წუთით ეწერა რემარკა ქეთევანი ადის კიბეზე შედის პანაშვიძე და იქ ყვირის ოღონდ რა და როგორ და მერე უკვე მოხდა ისე რომ ეს მარიკას ბებია რო გარდაიცვალა ეგექსერია ეს ერთი დუბლია და ოღონდ არის ხო მე თვითონ აი ჩემ თავზე ერთადერთი სცენა სადაც მე თვითონ მეცი და რატო სხვა კადრებზე არა არა ძალიან კრიტიკული სხვა კადრები არის ცოტა ხო მაგრამ როდის როდის მეცნებების მე როდის როდის რა გიშები გუთები გაგძლება კარგი როდის როდის და ლალაშა რო მიაცა გუშინწი გუშინწი სიმართლე რომ გითხრათ, მე როგორც მაყურებელმა, რა თქმა უნდა, ყველა ეპიზოდი, ყველა სერია ნანახი მაქვს, მაგრამ დერეფნის სცენები უფრო მაწყობს. შეგულივერო, შენ აი ეგენი უფრო მომწონს. თვალში ხوارგება და რავი თვალში ხوارგება. რა საჭიროა თაკეთებ თქო. რა ხო? აი როგორ არის, იცი, მაყურებელს ეს ფრაზები ხა რამდენჯერაც გავემეორებ. ყოველდღიურობაში რა ფრაზებიც იყო. აი შეიძლება ითქვას, რომ აი ხوارი აი ჭკს რაღაცასო ვიტყვიო. აი წლიდან წლამდე რაღაც ახალი ტერმინები, რაღაცები რაც შემოდიოდა უცებ იყო ამ სერიალში და ამიტომაც არის მარტივად დასამახსოვრებელი და ერთი რამ უნდა ვიკითხო, ამ თქვენ გმირებს თუ ყავს პროტოტიპები? კრებითია, ჩემი პერსონაჟი კრებითია, რამოდენი. მე მყავს კონკრეტული სამი ადამიანის კოქტეილი გავაკეთე. ჩემი პედაგოგი, ჩემი ჯგუფელი და კიდე ერთი ქალბატონი. ეს ალბათ სცენარის სამი ხასიათი. აი, ეხლა გავიგეო, ბოჭა. აი, რეჟისორი ვარ და ეხლა გავიგეო. იმიტომ რომ თვითონ ვისაც უნახავს, უთქვამს რომ ვაი მე აი მეც ეგრე ვარ. ანუ სამი ხასიათი გავაერთიანე. მამა ჩემი და მამა ჩემის საძმა კაცო. აი ამ თემაზე გავაკეთე. აი ეს არის ერთად იაკი ხეი. ხო ყოველთვის ახალისა როგორ აიგივებდა ხალხი მაყურებელი ქუჩაში რა ხდებოდნენ პერსონაჟებთან. ეს ხო ყოველ რეპრესიაზე მოდიან მოხდნათ ახალ-ახალი ისტორია. იგივე ჯაბას რომელმაც პატრული რაღაც დაარღვია და პატრული გამოეკდა რო დაინახეს რომ ეს ხო აუ ეს ყოფილიო და ამ რაღაც პერსონაჟი არ დააჭარიმეს. არ დააჭარიმეს. სანდრო ყოფილიო. ასისტი არ მაქვს. ოთარს როგორ აჩერებდნენ აეუბნებდა მე გეტყვი როგორ გაუშვა ეგ სახლიდან. მას სერიოზულად ასწავლიდნენ ბაზრობაზე. სერიოზულად ბაზრობაზე, ბაზარში, ქუჩაში, მაღაზიაში მე გას შესაცოდა გაგეგდო. როგორ გამეგდო ვისა, გოგას ახლი და დათო ახლი და. საიდუმლო ამ წარმატებას გოგერმა თქოს რომ წერტ მძიმეს არ გვაპატიებდა გოჩაო და ანუ ეს წესრიგი, ნუ თავის სენა უპირველესი წესრიგი არ მაგას. აი დღე ესე ფიქრობ, ჩაწერის დროს თვითონ სპექტაკლებით მიდიოდა ხო 300 ადამიანს
ყველაზე მეტი ესწრებოდა. ჩაწერის დროსაც ფიქრობდი ხომ რა აი აქ ბოლომდის კმაყოფილი არასდროს არ ხარ. აი აქ კიდე შეიძლებაოდა რაღაც და ეხლა გამეორებაც რომ გადის ძალიან ბევრი აუ რა კარგი იქნებოდა აქ რო იყო დაწესებული, ანუ იყო ასეთ ფილტრი, ამ სერიალს უნდა უყუროს აი შვილთან, მცირე წლოვან შვილთან ერთად რა არის ოჯახი რა შეკრებილი, არ შეცხვეს, არ თუნდაც მინიშნებას კი ერთადერთი იყო ეს და ლაშა რო სამზარეულო რო გამო ისეც ბავშვები ვერ ხარ. ისე ძალიან ფასი ეგონებოდა ნუ. ხო ეს უბრალოდ თმების სწორი მარტო სამზარეულო და არა, TV-დან. ხო და TV-ზვინი ბავშვებს ჯერ ადრე არ ეცოდნებოდა, ამიტომ აი ამ დოზით სიგარეტა არ ვეცადე. ერთადერთხელ დაგჭირდა, როცა ბანკში სენა ბანკში რომ მუშაობდა ეს რუბი თუ შაბეჭდა მოეხტინა რომ ეს ძალიან მაგარი. მაგარი ტიპია. აი იმაკ სერი იმისთვის დაგჭირდა, სცენარისთვის თორე მოწერეთ არ არის. არ გავკრიტიკები ვართ მაგის გამო. კი, ინდენად სწორად იყო გაკეთებული. თქვენ აღნიშნეთ ახლა თქვით ცოტა ხნის წინ რომ ა კარგი იდეა რომ გადავიღოთ 17 წლის შემდეგ და ეს იდეის დონეზეა თუ რა იმ ძრები ა ეხლა უბრალოდ საუბრობთ საგრემიოროში საუბრობთ ა ეხლა რა ხდება მეც მაინტერესებს სად არის ეს ხალხი რა საკეთებენ იმიტომ რომ შეიძლება ხო ხორცი შეესხას ამ დროს კი რა თქმა უნდა ყველაფერში აუ ერთ გამის აღნიშნა რომ შემოვედი კამერების უკან დგანან პატივცემული ადამიანები რომლებიც ბევრი წელი ჩვენთან ერთად იღებდნენ სერიალს სა ეს დასახელებისგან ალბათ თავიშები გავხსნათ და დიდი მადლობა თქვენ ადამიანები იმ ადამიანებს ვინც არჩანან ეკრანზე და უდიდესი ადამიანებში ვარ გული ამიჩუყდა რომ დაგინახეთ რა და იმ ხარ იყო იყურებს ხალხი მართლა 30 ადამიანი ქმნიდა ამ ყველაფერს ჩვენს გარდა ტექნიკური პერსონალი სახიობები არ ვიცი ჯარი ბატონი გოჩა და სცენარისტები და ბატონი და ყველა ჩემთვის არის უღრმესი მადლობა მადლობა თქვენ 10 საათია უყურებთ ქრონიკას